მოგესალმებით ყველას. Ამ ვიდეო გაკვეთილში თქვენ ნახავთ თუ როგორ შეიძლება ინტერნეტიდან თქვენს კომპიუტერში გადმოიტანოთ ინტელის სასწავლო კურსის სახელმძღვანელო. პირველ რიგში გამოვიძახოთ Google Chrome და შევიდეთ ვებგვერდზე datomavania.blogspot.com. აკრეფილი მისამართი დაასრულეთ Enter-ით. ამ ვებგვერდზე დააჭირეთ BMUL-ს ინტელის რესურსები. აღნიშნულ გვერდზე არის BMUL-ი, რომელსაც აწერია ბოლო ციფრული მეხუთე ვერსია. ეს ციფრი რაც უფრო მეტია, მით უფრო ახალ ვერსიას ღებულობთ თქვენ. თაგვის მარცხენა კლავიში დავაჭიროთ BMUL-ს. ბოლო ციფრული ვერსია 5. მივიღებთ აი ასეთ გამოსახულებას. ზედა ნაწილში არის ჩამოტვირთვის ღილაკი. ის არის ქვევით. ამ ღილაკზე დაჭერის შემდეგ გვეკითხებიან, რომ თქვენო საკმაოდ დიდი ფაილის ჩამოტვირთვა გინდათო, რომელიც შეიძლება შეიცავდეს ვირუსებს. მიუხედავად ამისა, დავაჭიროთ ლურჯ ღილაკს, ჩამოტვირთვის ღილაკს. მარცხენა ქვედა კუთხეში თქვენ ხედავთ, რომ დაიწყო ამ ფაილის ჩამოტვირთვა. ამის შემდეგ დავაჭიროთ ჩამოტვირთულ ფაილს და ეკრანზე გამოჩნდება საქაღალდე, სადაც დაარქივებული სახით მოთავსებული არის ჩვენი ტრენინგის სახელმძღვანელო. დავაჭიროთ ამ სახელმძღვანელოს მარცხენა კლავიშით, თავს თითი არ ავუშვათ და გადმოვათრიოთ D დისკზე. დაიწყება არქივის გახსნა და კოპირება D დისკს. ამის შემდეგ შეგვიძლია მინუსით დავკეცოთ Chrome-ის ფანჯარა, გადავიდეთ D დისკზე, შევიდეთ საქაღალდეში, რომელსაც ქვია Essential.ga და აქ როგორც ხედავთ, მოთავსებული არის ფაილი, რომელსაც ქვია Viewer by Dato. სასურველია ამ ფაილის BMUL-ი განვათავსებთ სამუშაო მაგიდაზე. ამისათვის აღნიშნულ ფაილს დავაჭიროთ თაგვის მარჯვენა კლავიშით. მიღებულ ფანჯარაში დავაჭიროთ ღილაკს Send to და ახალ დაფაზე დავაჭიროთ წარწერას Desktop. აგერ ხედავთ თქვენ, რომ სამუშაო მაგიდაზე დაემატა ერთი პიქტოგრამა Viewer by Dato. ამის შემდეგ შეგვიძლია დავხუროთ ეს ფანჯარა. უნდა აღინიშნოს, რომ Viewer-ის ეს ვერსია, რომელიც ახლა თქვენ ინტერნეტიდან გადმოწერეთ, მუშაობს მხოლოდ და მხოლოდ Mozilla-ს ბრაუზერში. ამიტომ თქვენ მოგიწევთ კომპიუტერზე დააინსტალიროთ Mozilla Firefox. ეხლა ვნახოთ, თუ როგორ შეიძლება Mozilla-ს დაინსტალიროთ. დაამატეთ ახალი დაფა და აკრიფეთ ვებგვერდის მისამართი firefox.com და დაასრულეთ Enter-ით. თქვენ აღმოჩნდებით Mozilla ჩამოტვირთვის ვებგვერდზე. დააჭირეთ მწვანე ღილაკს Free Download. დაიწყება ამ პროგრამის ჩამოტვირთვა. შეგიძლიათ დააჭიროთ ჩამოტვირთულ პროგრამას. ამ შეკითხვაზე დააჭიროთ ღილაკს Run. ასეთი გამოსახულება მივიღეთ ჩვენ, ანუ ვალენტინობას გვილოცავენ. ამ წუთას Mozilla Firefox-ით დავაინსტალირებთ და ის შეგვიძლია ჩვენ დავხუროთ. შესაძლებელია თქვენ უკვე დაინსტალირებული გაქვთ Mozilla Firefox-ი, მაგრამ თქვენს კომპიუტერში ძირითად ბრაუზერად გამოყენებული იყოს Google Chrome. ისევე როგორც ეს ჩემს კომპიუტერზეა. ვგულისხმობ იმას, რომ სამუშაო მაგიდაზე ჩვენს მიერ გამოტანილ Viewer-ის პიქტოგრამას აქვს Google Chrome-ის პიქტოგრამა. მასზე ორჯერ სწრაფად დაჭერით, ეს პროგრამა არ გაიხსნება. Viewer-ი არ იმუშავებს. ამიტომ აუცილებელია გავაკეთოთ შემდეგი. თაგვის მარჯვენა კლავიში დავაჭიროთ Viewer-ის გამოსახულებას, მიღებულ დაფაზე დავაჭიროთ Open with გამოსახულებას, ახალ დაფაზე დავაჭიროთ Choose Default Program, ამ დაფაზე დავაჭიროთ Firefox-ის გამოსახულებას და დავაჭიროთ ღილაკს OK. ამ ფანჯარაში გვეკითხებიან, რომ თქვენი Adobe Flash-ი მოძველებულია. დავაჭიროთ ღილაკს Allow. ასეთნაირად გაიხსნა თქვენი Viewer. ზოგიერთ სიტუაციაში თუ Firefox-ის ფანჯარა ბოლომდე არ გაიხსნება,
შეიძლება დაგჭირდეთ ფანჯრის მაქსიმალურ ზომაზე გაშლის ღილაკის გამოყენება. Viewer-ში მუშაობის დროს თქვენ დაგჭირდებათ ფაილების ჩამოტვირთვა. მაგალითისთვის ავიღოთ 21 საუკუნის უნარჩვევები. დავაჭიროთ შესაბამის ბმულს. ამ ფანჯარაში ღილაკი დაყენებული არის ფაილის შენახვაზე. თქვენ დაგჭირდებათ ფაილის გახსნა. გადავიყვანოთ ღილაკზე Open with და დავაჭიროთ ღილაკს OK. აგრეთვე დაგჭირდებათ რედაქტირების ჩართვის ღილაკის გამოყენება. როგორც ვნახეთ, ყველა ფუნქცია მუშაობს და შეგიძლიათ შეუდგეთ მუშაობას. გისურვებთ წარმატებულ ტრენინგებს.